დილამშვიდობისა, ეს საზოგადოებრივია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი Mari Malazonia სრულ თარგმანით. ერთი წუთით წარმოიდგინეთ, როგორ ხდება თქვენს ოჯახში ონკანიდან როგორ მოდის წყალი. აუცილებლად საჭიროა მილი იმისათვის, რომ წყალი რეზერვუარიდან მოხვდეს ონკანში. სწორედ ასე ხდება ჩვენს ორგანიზმში, იმისათვის, რომ სისხლი დანიშნულების ადგილას მივიდეს, ან პირიქით ორგანოდან ისევ გულში დაბრუნდეს, ჩვენ გვჭირდება მაგისტრალური ან შედარებით ნაკლები სანათურის მქონე სისხლძარღვები. დიახ, სისხლძარღვებზე ვსაუბრობთ, კერძოდ არტერიებზე. თუ რას ნიშნავს არტერიები, რითი განსხვავდება არტერიების პათოლოგიების, სხვა სისხლძარღვების დაავადებებისაგან, დღეს ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე უნდა გაგახსენოთ ჩვენ ვიქტორინა, დილამშვიდობისა თეა. როდესაც ჩვენ საუბრობთ ჩვენს გადაცემაში ჯანსაღი ცხოვრების წესის შესახებ, ჩვენ გახსენებთ, რომ ვუძღვებით კამპანიას აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. შესაბამისად, ჩვენ ვფრთხილდებით ჩვენს ჯანმრთელობას, ჩვენი ოჯახის წევრების ჯანმრთელობას, გარემოს და სწორედ ამიტომ მოგიწოდებთ დავზოგოთ წყალი. ვიქტორინის პირობა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვსწავლობთ. ასე არ არის თეა? დიახ, ჩვენ ვსწავლობთ წესების ერთობლიობას, რომელსაც ნამდვილად გვჯერა რომ იყენებთ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ხოლო ყოველ პარასკევს ჩვენ გვაქვს საშუალება რომ დავწმუნდეთ იმაში, თუ რამდენი ჩვენი ერთგული ტელემაყურებელი და Facebook მომხმარებელი არის უკვე განსწავლული ჩვენს მიერ მოწოდებული წესებით და ჩვენ რა თქმა უნდა ვცდილობთ რომ мотиваცია აგიმაღლოთ და წაგახალისოთ ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქრებით. ეს არის ქსოვილის ჩანთა პოლიეთილენის ნაცვლად, ეს არის მინის ბოთლი პლასმასის ნაცვლად და ეს არის ხის კოვზი მეტალის ნაცვლად. მოდით გამოვიყენოთ გარემოსადმი და რა თქმა უნდა თქვენი ჯანმრთელობისადმი კეთილგანწყობილი მასალა, ერთად დავზოგოთ წყალი და კიდევ ერთხელ მოვისმინოთ ვიქტორინის პირობა. ხელების დაბანა, დამუშავების წესები. თუ თქვენ გადაწყვეტეთ, მწოლიარე ავადმყოფის მოვლა. ოჯახის წევრის ოპერაციის შემდგომი მეთვალყურეობა, თქვენი ან თქვენი ახლობლის მცირე თუ დიდი ჭრილობის დამუშავება. ნებისმიერი манипуляციის წინ დაიცავით ჰიგიენური პროცედურების თანმიმდევრობა. სწორად შეარჩიეთ ხელების პოზიცია ონკანთან ისე, რომ ორივე ხელის მტევანი იდაყვის დონის ქვემოთ აღმოჩნდეს. წყლის ნაკადი ხელებზე ზემოდან ქვემოთ უნდა ჩაედინებოდეს. ანუ ნაკლებად დაბინძურებული წინა მხრებიდან მეტად დაბინძურებული მტევნებისაკენ. დასველებულ ხელებზე წაისვით საპონი. განსაკუთრებული მითითება. ყოველდღიური მოხმარებისთვის არ გამოიყენოთ ანტიბაქტერიული საშუალებები. მათი გამოყენება მიზანშეწონილია მხოლოდ სტერილური манипуляციის დროს. ყველა სხვა შემთხვევაში უმჯობესია ნეიტრალური საპნების მოხმარება. თავდაპირველად გაისაპნეთ მტევნის შიგნითა ზედაპირი. ასევე დაიმუშავეთ ჯერ ერთი მტევნის ზურგი, შემდეგ მეორე. ერთმანეთის დახმარებით გაისაპნეთ საჩვენებელი შუა, არა და ნეკითითები. გულმოდგინედ დაიმუშავეთ ცერები. წრიული მოძრაობით საპონი გადაანაწილეთ ხელის გულებზე. ამის შემდეგ საპონი ჩამოირეცხეთ გამდინარე წყლის ჭაუქვეშ. გაიმშრალეთ ქაღალდის ხელსახოცით. ონკანი არ დაკეტოთ დაბანილი ხელებით. ამისათვის გამოიყენეთ კიდევ ერთი ხელსახოცი. კარგად გამშრალ მტევნებზე წაისვით ალკოჰოლშემცველი გელი ან 70%-იანი სპირტხსნარი. ხელებს ნუ შეიმშრალეთ. დაელოდეთ თავისთავად გაშრობას. გახსოვდეთ, ჭუჭყიანი ხელები ინფექციური ანუ გადამდები დაავადებების გავრცელების უმოკლესი გზაა. ხელების ჰიგიენა ზოგიერთი ინფექციის ანუ ჭუჭყიანი ხელების დაავადებების თავიდან აცილების საუკეთესო საშუალებაა. ხელების დაბანის ზემოთ ჩამოთვლილი წესები უნივერსალურია. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადემდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ შევთანხმდით, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი ძალიან ბევრ ფაქტორს აერთიანებს და მათ შორის ხაზგასმით გვინდა
ვთქვათ, რომ ეს არის ჩვენი ცოდნა. ცოდნა, რომელიც ჩვენ გვეხმარება საკუთარი ჯანმრთელობის შენარჩუნებაში, დაავადებების აცილებაში და ამავე დროს ჩვენ ამ ცოდნით ვეხმარებით ჩვენი ოჯახის წევრებს. როდესაც სისხლძარღვებზე ვსაუბრობთ, ძალიან ბევრი კითხვა იბადება და დღეს გადავწყვიტეთ გარკვეული ტიპის კითხვებს თავი მოუყაროთ და ჩვენ სტუმართან ერთად გავცეთ მათ პასუხი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ სისხლძარღვთა ქირურგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი მამუკა ბოკუჩავა. დილამშვიდობისა ბატონი მამუკა. სისხლძარღვებზე ვსაუბრობთ დღეს ჩვენ, მაგრამ განსხვავებულ სისხლძარღვებზე, უბრალოდ განსაკუთრებულ სისხლძარღვებზე, რომელთაც სრულიად განსხვავებული ფუნქცია აქვს, სახელი აქვთ არტერიები და ჩვენ უნდა გავახსენოთ მაყურებელს, რითი განსხვავდება არტერიები სხვა დანარჩენი სისხლძარღვებისაგან, რა ამოცანებს ასრულებენ ჩვენს ორგანიზმში და მერე უკვე ვისაუბროთ, რა პრობლემები შეიძლება ჰქონდეთ არტერიებს. დილამშვიდობის გახლავთ მარი, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმებ მაყურებელს. არტერიული სისტემა ეს არის სისტემა და აქ წარმოქმნილ მოლაჟებს კარგად ჩანს. ყოველ შემთხვევაში ყველა ანატომიის სახელმძღვანელოში და ყველა მათ შორის სკოლის სახელმძღვანელოში, როდესაც ესეთი სურათებია დახატული არტერიული და ვენური სისტემის, წითლად არის ყოველთვის აღნიშნული არტერიული სისტემა და ლურჯი ფერით არის გამოხატული ვენური სისტემა. ანუ მაყურებელი რომ მიხვდეს, იქ სადაც წითელია ეს სისხლძარღვები, ჩვენ საქმე გვაქვს არტერიებთან. საქმე გვაქვს არტერიებთან. არტერიები ეს არის ის სიზაროვანი სისტემა, რომელიც გამოდის გულიდან, მისი ყველაზე მსხვილი სიზაროვე ეს არის აორტა, რომელიც შემდეგ იტოტება და პრაქტიკულად ორგანიზმის, ადამიანის ორგანიზმის ყველა ორგანოს აწვდის არტერიული სისტემა ჟანგბადს. ნუ და ყველა იმ საჭირო ნივთიერებას, რომელიც არის ამ ორგანოების სიცოცხლის უნარიანობისთვის საჭირო. ეს არის აორტა ამ შემთხვევაში. კი. ეს არის ყველაზე მსხვილი სიზარღვე, რომელიც აქედან იტოტება, პირველი ნაწილი სიზარღვების მიდის თავის ტვინისკენ, ზემო კიდურებისკენ, შემდეგ ჩამოდის გუმკერდის აორტა უკვე გუმკერდის ღრუში, იქიდან იძლევა ტოტების გუმკერდის ღრუს ორგანოებისკენ, შემდეგ მოდის მუცელში, ეგრეთ წოდებული ვისცერალური ტოტებით კვებავს მუცლის ღრუს სხვადასხვა ორგანოს. მათ შორის საჭვის მომნელებელი ორგანოებს, ასევე თირკმელებს, შემდეგ მოემართება ქვემო კიდურებისკენ, კვებავს მენჯის ღრუს ორგანოებს და მერე საბოლოო ჯამში ქვემო კიდურებისკენ. ანუ შეგვიძლია თქვენი ნათქვამიდან გამომდინარე ვთქვათ, რომ ყველა ორგანოს სჭირდება არტერია. გასაკვირველია, ყველა ორგანოს სჭირდება არტერია, აქედან გამომდინარე წარმოიდგინეთ იმ დარგის სირთულე, რომელსაც ჩვენ ვსახურებით. ანუ ანგიოლოგები და სისხლძარღვთა ქირურგები გახლავთ სპეციალისტები, რომლებიც ვსახურებით ყველა ორგანოს კვებავით და მათგან გამომავალი ასევე ვენური სისტემის, რომელსაც მოაქვს უკვე ამ ორგანოებში ცხოველმოქმედების შედეგად დაშლილი პროდუქტები, უკვე მოემართებიან უკვე გულის მიმართულებით ვენური სისტემით. ამხრივ ჩვენ გვაერთიანებს კვებასთან მეგობრობა, იმიტომ რომ თქვენ უზრუნველყოფთ ყველა ორგანოს გამართულ მომარაგებას ჟანგბადით და საკვები ნივთიერებებით და ეს საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს ნორმალურ მუშაობას და გამართულ მუშაობას ორგანოების. ანუ თქვენ რაც აღწერეთ, ეს არის ნორმალური სისხლმომაქცევა არტერიების და ფიზიოლოგიურად ეს პროცესი არის დაკავშირებული ორგანიზმის ჯანმრთელობასთან, მაგრამ ყველაზე ხშირად რა პრობლემა შეიძლება ჰქონდეს არტერიას? არტერიის პრობლემები, როგორც ეს თუ ეს არ არის რაღაც თანდაყოლილი ანომალია, ჩვეულებრივად ადამიანი ნორმალურად იზრდება დაახლოებით აი ეს დასლულ ასაკის მიღწევამდე, ეს არის დაახლოებით 35 წლის შემდეგ ასაკში, იგივე კვებასთან, ძირითადად კვებასთან დაკავშირებული პრობლემების გამო ვითარდება სხვადასხვა საბოლოო ჯამში შეუქცევადი ცვლილებები სიზარღვის კედელში. კერძოდ თვითონ არტერიულ პათოლოგიებში დაახლოებით 80% პათოლოგიების არტერიული სისტემის, რომელიც ვითარდება როგორც მოგახსენეთ დასულ ასაკში, მათი ძირითადი გამოწვევის მიზეზი მაინც არის ათეროსკლეროზული პროცესი, რომელიც რასაკვირველია ისევ და ისევ არასწორი ნივთიერებათა ცვლის დარღვევასთან არის დაკავშირებული, კერძოდ ლიპიდური ცვლის დარღვევასთან, რომელიც საბოლოო ჯამში განაპირობებს არტერიის შიგნით შრის, ეგრეთ წოდებული ინტიმის დაზიანებას, ეგრეთ წოდებული ენდოთელური უჯრედების დაზიანებას, აი ენდოთელურ უჯრედებზე სწორედ ხდება დალაგება იმ ქოლესტერინის და იქ სხვადასხვა კომპონენტებია თვითონ ამ ლიპიდურ ცვლაში და ეგრეთ წოდებული ცუდი ხოლესტერინი ილექება სწორედ ამ კედელზე, რაც საბოლოო ჯამში განაპირობებს დაზიანებული კედლის სისქის მატებას. ეს მომატებული სისქე ნელ-ნელა ავიწროებს სიზარღვის სანათოს, რაშიც ეს გადის ეს არტერიული სისხლის ნაკადი. თანათანობით შევიწროება ამ სიზარღვის იწვევს საბოლოო ჯამში მის სრულ გადაკეტვას, ჩვენი ენაზე ამას ქვია ოკლუზია, რაც მის შესაბამის კვება ორგანოში იწვევს სისხლის მიმოქცევის დარღვევას. როდესაც ეს ორგანო არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი, კერძოდ თავის ტვინი, კერძოდ მიოკარდიუმი, ანუ გულის კუნთი,
ამას შეიძლება ფატალურ შედეგამდე მიიყვანოს ორგანიზმში. აქედან გამომდინარე, სწორედ თქვენ პროფესიას იმიტომაც აქვს მნიშვნელობა, მათ შორის ჩვენ დაგშიც, რომ დასაკვირველია სწორი რეკომენდაციების მიცემა პაციენტებს, მათ შორის სწორი კვებითი რეჟიმის შერჩევაზე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დაავადების თანდათან პროგრესირებამ კიდევ ერთხელ სასიცოცხლო ორგანოებში შეიძლება ფატალურ შედეგამდე მიგვიყვანოს. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ეს პროცესი მაინც ნელ-ნელა და თანათანობით ვითარდება, ყოველწლიურ მონიტორინგს, ყოველწლიურ კონტროლს ექიმთან სხვადასხვა ტიპის გამოკვლევებით, მათ შორის ლაბორატორიული კვლევებით აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რათა დროულად იქნას აღმოჩენილი ათეროსკლეროზის იგი, რომელიც არის ძირითადი ამ სისტემის დაავადებების გამოწვევის მათი აღმოჩენა და მისი რთული ფორმების პრევენცია. ანუ ათეროსკლეროზის დიაგნოსტიკა ჩვენ შეგვიძლია. საკურველია. გარდა იმისა, რომ ცხიმოვან ცვლას, თქვათ, სისხლის შეფასებით მოვახერხებ, ჩვენ შეგვიძლია სისხლძარღვების მდგომარეობაც შევაფასოთ. გასაკურველია შეიძლება, არიან საკმაოდ ბევრი პაციენტები, რომელთაც აქვთ დარღვეული ცხიმოვანი ცვლა, მაგრამ საბედნიეროდ ჯერჯერობით არ არის დაზიანებული სიზავრის კედელი და გამოკვლევით, ეგრეთ წოდებული ულტრაბგერითი გამოკვლევით, რომელიც დუპლექს სკანერებით ეგრეთ წოდებული, რომელთაც ხდება ვიზუალიზაცია სიზავრის კედლის სისქის, მაზე უკვე დაალაგებული ათეროსკლეროზული ფოლაკების სისქის. ამით შეიძლება გამორიცხოთ ან დადასტურება ამ პათოლოგიის. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, არიან საკმაოდ ბევრი პაციენტები, რომელთაც ჯერჯერობით არ აქვთ განვითარებული სიზავრის პათოლოგია, მაგრამ აქვთ მაღალი დონე იგივე ქოლესტერინის. რა თქმა უნდა, მისი დროული კორექცია, იგივე თქვენი რჩევებით, ან ჩვენი რჩევებითაც, გააკეთოს პრევენციას იმის, რომ დაავადება არ განვითარდეს და არ მიგვიყვანოს სულ შედეგებამდე. მაყურებელი გველოდება, დილა მშვიდობისა, გისმენთ? მოგესალმებით, სიყვარულით. გმადლობთ. და პატივისცემით. გმადლობთ. კითხვა მაქვს ასეთი. ვარ 58 წლის და უკვე 35 წელია მაქვს მარჯვენა ფეხზე ძალიან დიდი ვენა, კოჭიდან დაწყებული თითქმის ფეხის დამთავრებამდე. დიახ. და მირჩიეს ოპერაცია. ანუ პოტრომბინი მიწევს ალბათ და მაღალი მაქვს ხოლმე და შველის თუ არა ოპერაცია ამას და ან მე რა უნდა გავაკეთო, ძალიან მეშინია, იმდენად არის გადიდებული ვენა, რომ მტკივა და რამეს რო შევეხო ალბათ ან გამეჭრა თან რაღაცა და როგორ უნდა მოვიქცე, რას მირჩევთ, რა ხდება ჩემი. დიდი მადლობა შეკითხვისთვის, უბრალოდ ვისარგებლებ შემთხვევით და შეგახსენებთ, იმდენს საუბრობთ ამ პროტრომბინის ინდექსზე და მის მნიშვნელობაზე, რომ ჩვენ უნდა კიდევ ერთხელ ვისარგებლოთ შემთხვევით და უთხრათ მაყურებელს, რომ ეს არ არის ის დიაგნოსტიკური ტესტი, რომელზედაც დაყრდნობით ჩვენ შეგვიძლია შორსმიმავალი დასკვნები გავაკეთოთ. ის შეიძლება იყოს გათვალისწინებული სხვა პარამეტრებთან ერთად, მაგრამ ასე გამოკვეთილი რომ არის 35 წელი ვენა. ну ქალბატონი ასაც ბრძანებს ასეთი ხანძრიობის ვენების პათოლოგია, რა თქმა უნდა, თუ სიზავთა ქირურგი ნახავს და ეტყვის რომ საოპერაციოა, მაშინ შეიძლება ჩაითვალოს ასაკიდან გამომდინარე, რომ პაციენტი შეიძლება იყოს საოპერაციო, თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ მიუხედავად იმისა, რომ თვითონ სიზავთა ქირურგი გახლავართ, საერთო სტატისტიკა მსოფლიოს ესეა, რომ ქრონიკული ვენური დაავადებით, მათ შორის ვარიკოზული დაავადებით, ყველა პაციენტი არ წარმოადგენს საოპერაციო შემთხვევას, მაგრამ ქალბატონის მათგან მხოლოდ 30%-ია დაახლოებით ოპერაციის კანდიდატი. ანუ ვიზუალურ ეფექტზე აქცენტი ამ ქალბატონმა ხაზი გაუსვა, რომ ძალიან ჩანს, დიახ. ძალიან დიდი, ამაზე გააკეთა აქცენტი, აქედან გამომდინარე, ალბათ საოპერაციო იქნება. ქალბატონი, მე მაინც ვთხოვ, რომ მიაკითხოს სპეციალისტს და სპეციალისტი მიიღებს გადაწყვეტილებას კონკრეტულ ოპერაციის ეფექტურობაზე გკითხათ. ეფექტურობაზე ასევე უნდა აღინიშნოს, რომ თუ პაციენტი ოპერაციის შემდგომ პერიოდში ასრულებს ყველა იმ რეკომენდაციას, რომელსაც მას აძლევს ქირურგი, რომელიც მას უკეთებს ოპერაციას, კერძოდ ოპერაციის შემდგომ პერიოდში არ იქნება ვთქვათ ის რისკ ფაქტორები, რომლებიც შეიძლება იყოს დაავადების კიდევ პროგრესირების და თვითონ ამ დაავადებას თვითონ ქვია ქრონიკული ვენური დაავადება, ამიტომ მისი სრულ ლიკვიდაციაზე რა თქმა უნდა არ არის საუბარი. საერთოდ სტატისტიკა მსოფლიო ასეთია, რომ 20-25% პაციენტების ოპერაციის შემდგომ პერიოდში არიან კანდიდატები, რომ მათთან რეციდიული ვენები კვლავ გაჩნდეს არა იმ სისტემაში, არამედ სხვა სისტემაში. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რეკომენდაციების სრულ შერჩევას. კიდევ ერთი მაყურებელი, დილა მშვიდობის, გისმენთ? დილა მშვიდობისა. გისმენთ ქალბატონო, შეგიძლიათ დასვათქეთ. დილა მშვიდობისა ქალბატონო მარი, ძალიან დიდი მადლობა ასეთი გადაცემებისთვის. მოგესალმები ბატონ მამუკას. ასეთი შეკითხვა მაქვს, მოკლედ კონკრეტულად. აი წყლის შესახებ არ ასაკიანი მაქვს დიაგნოზი ვენების ვარიკოზული გაგანიერება და ვიცით რომ წყალი მომეტებული უნდა დავლიოთ ეხლა, მაგრამ აი ვენებისთვის მაგალითად როდესაც არის ესე აშკარად გამოხატული რადონის დაახლოებით უნდა მივიღოთ ეხლა. კი ბატონო. და მეორე შეკითხვა
ვიცით რომ სიარული ძალიან კარგია, მაგრამ მაქსიმალურად სადა გაძლებამდე ვიაროთ რომ ვენები ხო შეიძლება ან გასკდეს ან რაღაცა დაფხულია და რა დონემდე შეიძლება ვიაროთ ეს დაახლოებით ასე ძალიან დიდი მადლობა. ძალიან პრაქტიკული კითხვები დაგისვათ ქალბატონო. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დღევანდელი თემა არტერიოპათოლოგიასთან იყო დაკავშირებული. მე ჭი მქონდა რომ ასეთი კითხვები იქნება. ხედავთ რომ კითხვები მაყურებელისგან მაიცნობს. აბსოლუტურად სწორი აღნიშნავს ქალბატონი, რომ სითხე ვენური პათოლოგიით პაციენტებისთვის, არა მარტო ვენური პათოლოგიით პაციენტებისთვის ყველა სჭირდება, მით უმეტეს ვენური პათოლოგიის მქონე პაციენტებს, იმიტომ რომ ქრონიკული ვენური დაავადებით პაციენტებში ჰიპოვოლემია, ანუ სითხის ნაკლებობა შეიძლება განაპირობოს გამწვავება პროცესის, კერძოდ თრომბოზის განვითარება. თრომბოზი ერთ-ერთი ყველაზე ცუდი გართულება, რომელიც შეიძლება საერთოდ პულმონალური ემბოლიით და ესეთი ცუდი გართულებებით განვითარდება. ამიტომ სითხის რაოდენობა წონიდან გამომდინარე პაციენტის ჩვენ ყოველთვის ვაზრობთ საშუალო წონის მქონე პაციენტს დაახლოებით ლიტრანახევარი 2 ლიტრი სითხე აუცილებლად ჭირდება ზაფხულის პირობებში, იმიტომ რომ შეიძლება ის არ ოფლიანობდეს, ესეთი აშკარად არ კარგავდეს ოფლი დიდ რაოდენობის სითხეს, მაგრამ სიცხეში კანის ზედაპირიდან ისედაც ორთქლდება ჩვენ და შეუმჩნევლად ეს სითხის გარკვეული რაოდენობა, ამიტომ პირველი სიმპტომი, რასაც პაციენტი იგრძნობს, ოდნა პირის სიმშრალეს, ეს უკვე მეტყველებს იმას, რომ სითხე მას აკლია, ამიტომ სითხე და წყალი განსაკუთრებულად მან უნდა მიიღოს. რაც შეეხება სიარულს, რა თქმა უნდა, ახლა გაუსაძლისამდე ნუივლიან, მაგრამ საერთოდ აქტიური მითხრა ვენების დახეთქვამდე, ხო? როგორც ქალბატონმა გითხრა. თუმცა აქტიური ცხოვრების წესი ეს არის ერთ-ერთი პირველი რეკომენდაცია, რომელიც პაციენტებს ქრონიკული ვენური დაავადებით ეკუთვნის. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ძირითადი რეკომენდაცია, რომელიც პაციენტს ეკუთვნის. ერთი კითხვათია Facebook-იდან და მე უნდა გავახსენოთ მაყურებელს ცოდნა. ჩემს 14 წლის გოგონას ძალიან უჭრელდება ხელები, განსაკუთრებით თუ გარეთ ამინდი გრილია, ან თუ ცივწყალთან აქვს შეხება. ეს არის სიძარღვოვანი დაავადება, პრობლემა? მადლობთ შეკითხვისთვის. ეს არის საკმაოდ ხშირი განსაკუთრებით აი მზარდ ორგანიზმის პათოლოგია, ჩვენ ამას ვუძახით ეგრეთ წოდებულ რეინოს ფენომენს, რომელიც შეიძლება იყოს პირველადი, შეიძლება იყოს მეორადი. ამას სახში როგორც წესი მზარდ ორგანიზმში ეს არის ხოლმე როგორც წესი მეორადი პროცესი და სხვა ბევრ ფაქტორთან არის დაკავშირებული. ანუ ეს არის პერიფერიული სპაზმი, რომლის პირველადი მიზეზი შეიძლება არც იყოს და ძირითად შემთხვევაში არც არის რამე ორგანული სიზარღვოვანი დაზიანება. პირველადი მეორადი სპაზმია, რომლის მიზეზი ამას სახში შეიძლება იყოს ბევრი, მათ შორის ამას აქში მიმდინარე სხვადასხვა ჰორმონალური ცვლილებები, ამას აქში შესაძლებელია განვითარებული რაღაც ხერხემლის პათოლოგია, თქვა იგივე სკოლიოზის სახით, რომელიც ძალიან ხშირია და ხშირად ახდება ხოლმე მისი სკოლიოზის თავისთავად იწვევს ეს პერიფერულ სპაზმს. ნებისმიერ სხვა სახის ჰორმონალური დარღვევები აქ გარდამავალ ასაკზე მქონდა გორმონზე როცა გულისხმობდი ასაკობრივად, მაგრამ კიდევ ერთი ძირითადი და მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის ფარისებური ჯირკვლის ფუნქციის შესწავლა ამას აქში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვი ამ პერიოდში სწორედ გარკვეულ დეფიციტს ან პირიქით ჭარბრაოდენობას გარის ჰორმონული და ამალად შეიძლება პერიფერული. ასე რომ რა თქმა უნდა მაინც ურჩევთ, თუ ეს შემაწუხებელია მშობელის იმით ჯობია ანახოს ექიმს, აქ ჩვენი დახმარება იქნება, ასე ვთქვათ, დამხმარე, ასე ვთქვათ, ეს სპაზმი მოხსნათ, მაგრამ ძირითადად პირველადი მიზეზის პოვნა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ სწორედ დავეხმარებით ამ მიმართულების მოწმენაში. დიახ, და ეს პირველადი მიზეზები თქვენ უკვე ჩამოთვალეთ, მათ შორის ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის წონასწორობის შეფასება, ხერხემლის მდგომარეობის შეფასება და ასე შემდეგ. კიდევ ერთი მაყურებელი დილამშვიდობის გისმენთ. ალბაზანო მარი. გამარჯობა. ექიმებმა მითხრეს, გაქვს რეინოს დაავადება. კი ბატონო. რა დაავადება ეს თუ შეიძლება მითხარით, რას ნიშნავს? კი ბატონო, გმადლობთ. თუ შეიძლება? დიახ, გასაგებია თქვენი შეკითხვა. გმადლობთ ქალბატონო. ამას გავაგრძელებთ ახლა ქალბატონს, თუ ქალბატონს უთხრეს და ხმაზე, ნუ ქალბატონს ეთყობა ცოტა ასაკში გახლავთ. ასაკობრივად პაციენტებში რეინოს ფენომენის დაავადებას აღარ უწოდებთ და ეს არის ესეთი დეფინიცია მხოლოდ რეინოს ფენომენის ცნობებით, ანუ გაერთიანდა მასში რეინოს დაავადება და რეინოს სინდრომი. რეინოს ფენომენის ამ ასაკში, ხანდაზმულ ასაკში ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი არის 80%-ში დაახლოებით ეს არის ხერხემლის პრობლემა, ოსტეოხონდროზის სახით. ამიტომ თუ ქალბატონს აქვს ხერხემლის პრობლემა, ანუ თუ არის ხერხემლის ოსტეოხონდროზი ლაპარაკი, ბავშვებში უკვე უფრო სკოლიოზი ქონა ხერხემლის პრობლემათან დაკავშირებული სკოლიოზი. მაშინ ოსტეოხონდროზი შეიძლება იყოს აქ წამყვანი და ესეც იყოს მეორადი მიზეზით გამოწვეული. ამიტომ ასევე ვთხოვ ქალბატონს, რომ ექიმს ენახოს და ექიმი დაეხმარება ასევე მიზეზის მოწმენაში. ანუ მიზეზის მოწესრიგების შემთხვევაში და აი ამ პრობლემის, ძირითადი პრობლემის გასწორების შემთხვევაში. თუმცა არის პათოლოგიები, რომელიც შეიძლება იყოს პირველად დაზიანებასთან სიზარღვოვანი და ნუ ეს რა თქმა უნდა დიაგნოსტიკის საფუძველზე ყველაფერი იქნება აღმოჩენილი. ჩვენ გავახსენოთ მაყურებელს ახლა ჩვენი ვიქტორინით ვენების შესახებ რა ინფორმაცია გვაქვს პრაქტიკული გამოყენებისათვის ზაფხულში და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი.
ვენური უკმარისობის და ლიმფოსტაზის თავიდან ასაცილებლად. გაითვალისწინეთ რისკ ფაქტორები. გენეტიკური წინასწარ განწყობა, ნაკლებად მოძრავი ცხოვრების წესი, ჭარბი წონა და სიმსუქნე, ასაკი, სქესი, სეზონი. საყურადღებოა შემდეგი ნიშნები: სიმძიმის შეგრძნება ფეხებში, ტკივილი, ქავილი, შესიება. პროფილაქტიკისთვის გამოიყენეთ მარტივი ვარჯიშები. თუ მჯდომარე სამუშაო გაქვთ, ადგილზე ამოძრავეთ ფეხები. წამოდექით, ფეხის წერებზე აიწიეთ და დაეშვით ქუსლებზე 8 ჯერ მაინც დღეში რამდენჯერმე. თუ მოგეცემათ შესაძლებლობა, ფეხები მოათავსეთ მაგალითად სკამზე. წარმოსახვით დაატრიალეთ ველოსიპედი არა მუხლებით, არამედ ტერფებით. გამოიყენეთ გრილი წყლის შხაპი ფეხებზე. სიწყალში დასველებული პირსახოცი გაწურეთ და წაისვით ფეხზე ტერფიდან მუხლისკენ მოძრაობით. სიცოცხლის გახანგრძლივება და არა გადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი, პირადი ექიმის რჩევით. გავიხსენეთ ცოდნა, რომელიც სეზონურად ძალიან წაგვადგება და სხვათა შორის ეყრდნობა თქვენს რეკომენდაციებს, მაგრამ მე ათეროსკლეროზთან დაკავშირებით რომ დავასრულოთ საუბარი, მაყურებელს შეიძლება გაუჩნდეს ლოგიკური კითხვა. თქვენ ბრძანებდით, რომ არტერიული სისხლძარღვები, ანუ სისხლძარღვები, რომელსაც საკვებიმი აქვს პირობითად ორგანოებთან, თავისი სანათურით განსხვავებული არის უფრო მსხვილი და არის შედარებით უფრო მცირე კალიბრის. ათეროსკლეროზული პროცესი ყველა არტერიას ერთნაირი წარმატებით ემუქრება თუ არა და ყველა შემთხვევაში სახიფათოა თუ არა არტერიის ათეროსკლეროზული დაზიანება. თვითონ ათეროსკლეროზული პროცესი, როგორც წესი, თვითონ ანატომიურად და ძალიან ისეთი პოპულარული ენით რომ ავხსნათ. როგორც გითხარით, ქოლესტერინის გადააქვს სისხლს და ხდება მისი დალექვა. დალექვა ხდება იმ ადგილას ძირითადად, სადაც ყველაზე მეტი წინააღმდეგობა ხდება თვითონ სისხლის ნაკადზე. ეს არის ამიტომაც ათეროსკლეროზული პროცესი ვითარდება ძირითადად იწყებს განვითარებას სიზავღების გაორკაპების ან მისი განშტოების ადგილას. იმიტომ რომ იქ განშტოების ადგილას ყველაზე დიდი წინააღმდეგობა ხდება და სწორედ იქ ხდება ხოლმე ათეროსკლეროზული პროცესის დაწყება. მასზე ლაგდება, თოთა განმავლობაში ეს ავიწროებს სიზავრის სანათურს, შეიძლება ორივე სიზავრი გაორკაპების ადგილას გადაკეთოს. რა თქმა უნდა, ეს არის ძირითადად მსხვილი და საშუალო კალიბრის სიზავღების პათოლოგია. განსხვავებით, სხვა ჩვენ ვახსენეთ, რომ ეს არის 80-85% არტერიული პათოლოგიის. დანარჩენი 10-15%, რომელიც არის კიდე სპეციფიური ჯგუფი. განსაკუთრებით ახალგაზრდები, როდესაც არის მაობლიტირებელი თრომბანგიიტი, ესეთი უფრო ვერაგი პათოლოგია, რომელიც ეს რა არის განგვიმარტეთ თუ შეიძლება. ეს არის ესეთი აუტოიმუნური დაავადება, რომელიც ძირითადად ახასიათებს უფრო წვრილი კალიბრის არტერიების დაზიანება, რომელიც პროგნოზულად უფრო ცუდად მიმდინარეა, იმიტომ რომ უფრო მწვავედ მიდის. როგორ ვლინდება? როგორ მიხდება? ანეჭირების გაჩნდება. გამოვლინება აქვს ძირითადად იგივე სახის, როგორც ათეროსკლეროზს, ანუ თქვა ქვემოკიდურების არტერიების პრობლემების დროს, ეს არის ტკივილები, რომელიც პაციენტს ეწყება სიარულის დროს და გარკვეული მანძილის გავლის შემდეგ უნდა აიძულებს გაჩერდეს. ძალიან ხშირად ეს დაავადება არის თამხლები ვენების პათოლოგია და ეგეთი ბიურგერის დაავადება არის ეგრეთ წოდებული, რომელსაც მას ამ პრობლემებთან ერთად ახლავს კანქვეშა ვენებში სხვადასხვა ანთებითი პროცესები თრომბოფლებიტების სახით, ეს არის შერეული ფორმა, ესეთი ბიურგერის დაავადება და კიდევ ცალკე ჯგუფი არის დიაბეტური ანგიოპათიები, რომელიც მოგახსენება და შეიძლება იყოს მსხვილი სიზავღების, საშუალო კალიბრის სიზავღების და წვრილი ძირითადად მაინც წვრილი სიზავღების გამო. აი დიაბეტის შემთხვევაში და თრომბანგიტის შემთხვევაში უფრო წვრილი კალიბრის სიზავღებში ხდება დაზიანება, ეს ცოტა უფრო განსხვავებული და უფრო ცუდი დაზიანება ვიდრე ათეროსკლეროზის დროს. მითხრობ თქვენ ასაკი ახსენეთ ახალგაზრდებში და რა იგულისხმება ახალგაზრდებში, რა ასაკობრივი ზღვარი? თრომბანგიტი, მაობლიტირებელი, რომელზეც ქონდა ლაპარაკი, შეიძლება შეხვდეს 18 წლის ასაკიდანაც და ახასიათებს სხვადასხვა კლასიფიკაცია მისი არის დაახლოებით იგივე რაც ათეროსკლეროზს, ანუ მასთანაც დაავადების კლასი, იგივე კლასიფიკაცია, რომელსაც ჩვენ ვსარგებლობთ ფონტეინის კლასიფიკაცია არის იგივე, თუმცა როგორც მოგახსენეთ, აქ დაავადება უფრო ცუდი, პროგნოზულად უფრო ცუდად მიდის და თვითონ დაავადების გამოსავალის, თქვა იგივე ქირურგიული ჩარევის თვალსაზრისით, იგივე მედიკამენტური თვალსაზრისით ცოტა უფრო რთულია და ცუდი ვიდრე მსხვილი და საშუალო კალიბრის სიზავღებში, იმიტომ რომ ეს აზიანებს იმდენად წვრილ სიზავღებს, რომელშიც თქვა შუნტირების, თქვა ენდოვასკულარული ჩარევის შემთხვევაში პროგნოზი შედარებით უფრო ცუდია ვიდრე მსხვილი და საშუალო კალიბრის სიზავღების შემთხვევაში, როდესაც იგივე ენდოვასკულარული პროცედურები, იგივე ღია ოპერაციული ქირურგია
რა თქმა უნდა ძალიან კარგ შედეგებს ეწევა. ანუ სისხლძარღვის შიგნით ჩატარებული манипуляციები. აქვე მაყურებელს აქვს კითხვა საძილე არტერიასთან დაკავშირებით და საძილე არტერიის ათეროსკლეროზულ დაზიანებასთან დაკავშირებით. ვიდრე ამაზე ვისაუბრებ, თეა, მოდი ერთი კითხვა დაგვისვი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა შემოვიდა. დიახ, მე ვეცდები რომ გავაერთიანო, მაგრამ უამრავი შეკითხვა შემოვიდა მალფორმაციასთან დაკავშირებით. ანუ როდესაც ეს დიაგნოზი დადგენილია, რას ნიშნავს, რამდენად სახიფათოა, შეიძლება თუ იყოს, ანუ უმეტესად ეს არის აღმოჩენილი თავის ტვინის გამოკვლევისა. სხვაგანაც შეიძლება თუ იყოს თუ არა. დიახ. განმარტოთ, მარტივად უთხრათ მაყურებელს, რაზე ვლაპარაკობთ. მალფორმაცია თვითონ განმარტება, ანუ დეფინიცია ნიშნავს სიძაღოვანი მალფორმაცია, ეს ნიშნავს სიძაღოვანი სიმსივნური პროცესი, რომელიც რა თქმა უნდა არ არის ავთვისებიანად მიმდინარე, მაგრამ მას აქვს სხვადასხვანაირი შენება. შეიძლება იყოს მხოლოდ ვენური შენების, ანუ კავშირში იყოს მხოლოდ ვენურ სისტემასთან, შეიძლება იყოს არტერიოვენური, ანუ შერეული ფორმის და შეიძლება იყოს მხოლოდ არტერიული. ძირითადად ეს არის ხომ შეიძლება თვითონ დაავადება ეს მალფორმაცია იყოს როგორც თანდაყოლილი ასევე შეძენილი. რა თქმა უნდა თავის ტვინის გარეშე შეიძლება და ნებისმიერ ადგილას შეიძლება ორგანიზმის გავითარდეს. ძალიან ხშირია ხოლმე ბავშვთა ასაკში, როცა თანდაყოლილი ესეთი მალფორმაციები ხდება, როგორც არტერიული, ასევე ვენური სისტემის და ასევე ლიმფური სისტემის მალფორმაციებიც. თვითონ პათოლოგია საკმაოდ რთული მიმდინარეა. მე მინდა გითხრათ, რომ აი ჩვენ ყოველწლიურად ესე ჩვენ უცხოელ კოლეგებთან შეხვედრის დროს პრაქტიკულად არ იცვლება იმ ექიმების ჯგუფი, რომელიც ამ პათოლოგიით არის დაკავებული. იმდენად რთულია პათოლოგია და იმდენად ესეთი დამღლელია თვითონ ქირურგიისთვის, დამღლელი ცოტა სულ სიტყვა ვახსენე, მაგრამ შრომატევადი, იმიტომ რომ თითოეული პაციენტი თითოეული მალფორმაციის მკურნალობა ეს არ არის ერთჯერადი манипуляცია, რაღაცა ჩატარებული, იმიტომ რომ შეიძლება დაჭირდეს რამოდენიმე ეტაპი მკურნალობის. იმ სიზაღუში და манипуляციამ, რომელზეც თქვენ გქონდათ საუბარი, ანუ ინტრა ენდოვასკულარულმა პროცედურებმა, კერძოდ ამ შემთხვევაში აუცილებლად კეთდება იმ ორგანოს, იმ მალფორმაციის მკვლევავის სიზაღვების ანგიოგრაფიული კონტრასტული კვლევა და შეიძლება რამოდენიმე ეტაპად დაჭირდეს ენდოვასკულარული ჩარევა, ანუ ემბოლიზაცია, ანუ სპეციალური ნივთიერების შეყვანა, რათა გაუხდეს ის ძირითადი სიზაღვები, რომელიც კვლევავს ამ წარმონაქმნს. იმისათვის რომ არ გაიზარდოს ეს წარმონაქმნი, მარტივად ბლოკავთ მის კვებას და ხელოვნურად იმ სისხლძარღვს ვახშობთ, რომელმაც უნდა მოამარაგოს საკვები. საუბედუროდ ეს სიზაღვი არ არის ერთი და საუბედუროდ არის რამოდენიმე, ამიტომ გულისხმობ, შეიძლება ეტაპობრივი ჩარევა დაჭირდეს, თქვათ, ერთი სიზაღვი გაუხდეს, მეორე სიზაღვი მეორე ეტაპად გაუხდეს, შემდეგ აი ამ სიზაღველი წარმონაქმნისგან გამომავალი ვენური ქსელი. როდესაც ხდება სრული ბლოკირება, მხოლოდ მერე არის ხოლმე შესაძლებელი იქიდან გამომდინარე, რომ არიდებული იქნა თავი ქირურგიული ჩარევის დროს ძლიერი სისხლისდენისგან, მისი ამოღებაც მე შესაძლებელი იქნება მხოლოდ მას შემდეგ, რაც გადაკეტილი იქნება ძირითადი მკვლევარი მისი სიზაღვე. მაყურებელი გვერდება დილამშვიდობისა, გისმენთ? მოგესალმებით ბათუმიდან, ქალბატონო მარი. ჩვენც მოგესალმებით ბათუმს. დილამშვიდობისა. მკლავებზე ხელების ჩათვლით, რა თქმა უნდა, თუ ოდნავ მივეკარე რაიმე საგრანს, ან კარს, ან რამეს, ჩაქცევა მაქვს. კი ბატონო. ხო და ერთი ულამაზოა ძალიან და აჭრილებული მაქვს ხელები და ვერ ხსები, როდის ხდება ეს ამბავი, მაგარი მიტყმა არ არის. რაშია საქმე და რატო ხდება ეს? კი ბატონო. როგორ მოვერიდო როგორ ვერიდები, მაგრამ არაფრით არ გამომდის. კი ბატონო, დიდი მადლობა შეკითხვისთვის ქალბატონო. ერასნიშას ქალბატონმა რო დასვას შეკითხვა, პირველი ესთეტიკიდან დაიწყო. ულამაზოა, რა თქმა უნდა. მე მესმის ქალბატონის, ხა პირველ რიგში ეს პაციენტები საკმაოდ ხშირად მოდიან ჩვენ და აქ ხდება ხოლმე პირველ რიგში გამოკითხვა იმ პრეპარატებთან დაკავშირებით, რომელსაც პაციენტი შესაძლებელია ღებულობდეს, რომლებიც შესაძლებელია პროვოცირებას უწევდეს. მაგალითად, რომელი ჯგუფი შეიძლება ესეთი სპონტანური ჰემატომების გაჩენას. ესეთი ჯგუფი არის სტეროიდები, არასტეროიდული ანტიანთებითი პრეპარატები, ამ სტეროიდებში გორმონებს გულისხმობ, ნებისმიერი და საკმაოდ ხშირად პაციენტები, რომელთაც აქვთ ან ბრონქიალური ასთმა, ან კარდიალური ასთმა, რომელსაც უწევთ ხოლმე ესეთი ჯგუფის პრეპარატების იგივე ინგალატორების სახით მიიღება, მათ ძალიან ხშირად აქვთ ხოლმე ესეთი. გარდა ამისა, პაციენტები, რომლებიც საკმაოდ ხანძრული დროის განმავლობაში ღებულობენ სისხლის გამათხელებელ პრეპარატებს, ან ანტიაგრეგანტებს, ან ანტიკოაგულანტებს. თუ ეს გამორიცხულია და ესეთი მიზეზი არის, აუცილებლად ვამოწმებთ სისხლის გარკვეულ ლაბორატორიულ გამოკვლევას ვაკეთებთ. ანუ ვამოწმებთ სისხლის საერთო ანალიზს და ვამოწმებთ კოაგულობებას, მათ შორის იმ პროთრომბინის ინდექსს, რომელზეც გქონდა ლაპარაკი.
თუ სისხლის საერთო ანალიზი ან კოაგულოგრამაში არის ისეთი დარღვევები, შეიძლება საქმეში ჩავთვალოთ ჩვენი კოლეგა ჰემატოლოგები და მათი თხოვს განპირობებული, თუმცა მე მესმის რომ თუ შესაძლებელია ვერცერთი მიზეზი ვერ იქნეს დადგენილი და სპონტანური ჰემატომები უბრალოდ ხდებოდა. მხოლოდ ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე უნიშნავთ ისეთ პრეპარატებს, რომლითაც მუშაობთ მხოლოდ იმისთვის, რომ გამაგრებული იქნას წვრილი სისხლის კედელი, რომ ესეთი განვლადობა და ჟონვადობა არ მოხდეს და არ განუვითარდეთ მას სპონტანური ჰემატომი. ამიტომ მაინც რა თქმა უნდა ჯობია ქალბატონმა მიმართოს ექიმს, მიმართოს ზოგადი პროფილის ექიმს, სადაც იქნება გამოკლეული, თუ ისინი ჩართულიან საჭირო ზოგადი პროფილის ექიმი სპეციალისტთან გაგზავნოს, ალბათ. დიახ, მით უფრო თქვენ ხაზგასმით ბრძანეთ, თუ მას რაიმე ქრონიკული პათოლოგიის გამო დანიშნულება უკვე აქვს მიღებული თავისი კურატორი ექიმისგან, უმჯობესია მასთან შეთანხმებით გადაწყდეს საჭიროა თუ არა დამატებით სპეციალისტის ჩართვა. და მე მინდა დაუბრუნდეთ საძილე არტერიის თემას, იმიტომ რომ მაყურებელთა კითხვებს შორის იყო ეს საძილე არტერიის პრობლემები, ათეროსკლეროზული დაზიანება, როგორ შეიძლება გამოვლინდეს, რა ჩივილები შეიძლება გაუჩნდეს ადამიანს, ყოველდღიურ რეალობაში გაუთვითობიერებელმა ადამიანმა შეიძლება თუ არა ეჭვი მიიტანოს იმაზე, რომ დიახ, მისი პრობლემები არის განპირობებული სწორედ საძილე არტერიის ათეროსკლეროზული დაზიანებით. საერთოდ თავისთვის ყველას 4 ძირითადი მაგისტრალური სისწრაფე, ორი შიგნითა საძილე არტერია და ორი ხერხემლის ანუ ვერტებრალური არტერიები. თავისთვინი როგორც ჩვენ დავიწყეთ საუბარი, არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სასიცოცხლო ორგანო, ანუ მასში სისხლის მიმოქცევის გარკვეული ტიპის დარღვევებმა შეიძლება განაპირობოს თავისთავის გარკვეული უბნის უბანში სისხლის მიმოქცევის დეფიციტი, კერძოდ ჟანგბადის და სხვა ნივთიერების გადატანის შეზღუდვა, რამაც იმდენად ცნობიერია თავისთავად, რომ მისი ერთი პატარა უბანის კი საკმაოდ ისეთი ერთ პატარა უბანში განვითარებული ცვლილებები საკმაოდ მნიშვნელოვან გავლენას ახდენს მთელ ორგანიზმზე. აქედან გამომდინარე, თავისთავად სისხლის მიმოქცევას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ სკრინინგის სახით, როდესაც პაციენტები ჩვენთან ხვდებიან, თქვა კლინიკაში, ამბულატორულ კვლევაზეც კი, როდესაც მათ აქვს პერიფერიული სისხლის სხვადასხვა პათოლოგია, ყოველთვის უმოწმობთ საძილე არტერიებს, რომ შეიძლება მას არც ქონდეს ვიზუალური ისეთი ნევროლოგიური გამოვლინება რაღაცის და ნევროლოგიური გამოვლინება შეიძლება იყოს სამი სახის, ეგრეთ წოდებული ტრანზიტორული თავისთავად იშემი, ანუ გარდამავალი სისხლის მიმოქცევის მოშლა, რომელსაც რამოდენიმე წუთის განმავლობაში შეიძლება ან კიდურში დაბოშება იქნოს, ან მოძრაობის შეზღუდვა, ან ზემო ან ქვემო. მაგრამ თვითონ აღდგება. თვითონვე აღდგება რამოდენიმე ხნის განმავლობაში. ამან თუ მიიღოს სერიული ხასიათი გარკვეული ინტერვალით გამეორ და აქ უნდა იქნეს მიტანილი ეჭვი, რომ რაღაცა ხდება, ხო? რაღაც ეტაპზე რაღაცა მოხდა თავისთავად, მაგრამ აღდგა. აქ შეიძლება კიდევ იყოს ერთი ფაქტორი, საძილე არტერები გამოსაკვლევია, მაგრამ შეიძლება სხვა მიზეზიც იყოს ამის, თქვა გულის რიტმის დარღვევა, იგივე მიკროემბოლიზაცია თავისთავად, მაგრამ საძილე არტერიებში, კერძოდ შიგნითა საძილე არტერიებში სისხლის მიმოქცევის მასტენოზირებელი, ანუ შემავიწროებელი დაზიანება, როდესაც გარკვეულ ზღვას ხდება და ჩვენ გაიდლაინებით ახლა გვაქვს მოწოდებული იმ შემთხვევაში თუ თავისთავად არავითარი ნევროლოგიური გამოვლინება არის, მაგრამ შემთხვევით არ არის, მაგრამ შემთხვევით არის აღმოჩენილი 65-70%-იანი სტენოზი, ანუ შევიწროება, ეს უკვე ითვლება ქირურგიული ჩარევის მიუხედავად იმისა, რომ ნევროლოგიური დეფიციტი. იმიტომ ამ შევიწროების კიდევ უფრო გაღრმავებამ შეიძლება ძალიან ძლიერი ინსულტი გამოიწვიოს, ან შეიძლება ფატალური გამოსავალიც. გითხარით ერთი ტრანზიტორული, მეორე არის მცირე ინსულტი, ანუ ხანგრძლივი დროის განმავლობაში, რამოდენიმე დღის განმავლობაშია გამოვლენილი ნევროლოგიის ასევე აღდგება და ინსულტი უკვე თქვენს მოიხსენებათ რამდენად დიდი ინვალიდიზაციას იწვევს პაციენტს. ამიტომ ყველაფრის ამის მიზეზი იყოს შეიძლება თავისთავად საკერძო საძილე არტერიების შემავიწროებელი, ანუ მასტენოზირებელი დაზიანება, რომლის კორექციასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ახლა ერთი რუბრიკა გვექნება, რომელსაც ქვია ოჯახი და ამ რუბრიკის ფარგლებში ჩვენი ჟურნალისტი ელენე პაპიაშვილი გვიყვება ხოლმე ისტორიებს მრავალშვილიან ოჯახებზე, იმისათვის რომ ვისწავლოთ ჯანმრთელობას საფუძველი ეყრება ოჯახში. ბატონო. მე ვარ ელენე მირუაშვილი, 29 წლის, მყავს მეუღლე, 4 შვილი, ველოდებით მეხუთე შვილსაც. დიდი ოჯახი არის, დიდი პასუხისმგებლობა და ძალიან დიდი სიხარულიც არის, როგორ იზრდებიან ბავშვები, ვითარდებიან, მარტო ის არ არის, რომ ყავდეს ბევრი შვილი. ანუ მაგალითი უნდა იყო, რომ შენ მაგალითი მისცე შენ შვილებს, როგორ აღიზარდონ. მაგალითად ხშირი არის ისეთი გამოწვევები, როგორიც არის ვირუსები. ანუ თუ ერთს აქვს მარტივად გადაედება მეორეს და ნუ რთული ამასთან გამკლავება. უნდა გაუნაწილოთ, რომ სულ ყველას თანაბრად ესეც ერთგვარი გამოწვევაა.
მე და ჩემი მეუღლე ვცდილობთ რაღაცნაირად არ მოვაკლოთ ბავშვებს ყურადღება და ერთნაირად გადავანაწილოთ 4-ვესთან. დიდ ოჯახში გაზრდილი ბავშვები არიან ძალიან ზრუნველები. ერთმანეთზე ზრუნავენ. აი ეზოშიც რო გამყავს, ვცდილობს უფროსი, რომ აი რაღაცნაირად მიაქციოს ყურადღება. დამოუკიდებლებით ხდებიან, როცა თქვა, აი ვერ ვახერხებ, რომ თქვა ერთ ჭირდება ჩემი ყურადღება და იმ მომენტში მეორეს ვერ ვაქცევ, ვცდილობს დამოუკიდებლად. ანუ თავის მოიწევს რიგო თავის თავს მიხედავს თანატოლებთანაც ავლენენ ამ ზრუნველობას, ერთგულებას, რასაც სახში მის დედმამიშვილებთან. მიუხედავად ამ გამოწვევებისა, დიდი ოჯახი არის ძალიან დიდი სიძლიერე, დიდი სიხარულია, არის რაღაცა პატარ-პატარა სირთულეები, მაგრამ იმდენად ერთობაა და დიდი ძალაა, რომ ეს ყველაფერიც ის სირთულეებიც ალბათ გადალახვადია. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს, როდესაც ოჯახზე ვსაუბრობთ, გვაქვს გარკვეული სინაზეები ხოლმე და ვფიქრობთ, რომ ყველა ისტორია ოჯახური თავგადასავლის, მრავალშვილიანი ოჯახების და მით უფრო ისტორია, სადაც კარგად ჩანს, როგორ ზრუნავენ ოჯახის შიგნით ჯანმრთელობა და ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი მაგალითი. თეა, ფიზიკური აქტივობა და სისხლძარღვები, ეს პირდაპირ კავშირში ერთმანეთთან, არტერიებთან დაკავშირებით როგორ გვაქვს საქმე? არტერიებთანაც დაკავშირებით პირდაპირ კავშირში ვართ, იმიტომ რომ იმისთვის რომ დავიცვათ არტერიები, თუნდაც ათეროსკლეროზული ფოლაქებისგან მოძრაობა არის ერთ-ერთი საუკეთესო გზა. გარდა ამისა, იმისთვის რომ შევინახოთ ჩვენი არტერიები ხანგრძლივად ახალგაზრდულად, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ეს დადასტურებულია, რომ ფიზიკური აქტივობა ხელს უწყობს ამას. გარდა ამისა, არტერიებს ძალიან ერჩი სტრესი, ხოლო ფიზიკური დატვირთვა არის სტრესის მართვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. და დღეს მინდა პატარა ხრიკები გასწავლოთ, სად შეიძლება დღის განმავლობაში, როდესაც ძალიან დატვირთული დღე გვაქვს, მოთავსდეს ჩვენი ფიზიკური აქტივობა. ერთი და ყველაზე მთავარი, რომ მნიშვნელოვანია არა ის თუ რამდენი ხანი ვარჯიშობთ, არამედ ისიც თუ როგორი შეფარდებით არის თქვენი, თქვა, ჯდომითი აქტივობა და ფიზიკური აქტივობა ერთმანეთთან. რაც უფრო დიდი ხანი გიწევთ თქვენი ჯდომა, მით უფრო საშიშია ეს თქვენი სიძარღვებისთვის. ამიტომ ვეცადოთ დღის განმავლობაშიც გავაქტიურდეთ იმისთან მიუხედავად საღამოს ან დილით ვიყავით თუ არა სავარჯიშოდ. ამისთვის ძალიან მარტივია, რაც უფრო ხანმოკლედ ვარჯიშობთ, მით უფრო აქტიური უნდა იყოს ეს ვარჯიში. რა თქმა უნდა, საუბარი არის პრევენციაზე და ჯანმრთელ ადამიანებზე. ყველა დანარჩენს, ვისაც აქვს დიაგნოზი, გაგახსენებთ ჩვენ პრეტესტს, თუ თქვენ ერთი კითხვა მაინც დადებითი გაქვთ, მიმართეთ ექიმს, ვიდრე დაიწყებდეთ ვარჯიშს. დანარჩენებისთვის შეგახსენებთ, რომ ყველაზე ეფექტური, სწრაფი და საკმაოდ მძიმე ფიზიკური აქტივობა არის ხტუნვა, მაგრამ რა აქვს დადებითი, შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენ სამუშაო ადგილთან. ძალიან მარტივ. აღარ გვახსოვს, რომ ამ დროს მშვიდად სუნთქავთ. ქოშინი არ გვაქვს. არაფერი არ გვტკივა, არ გვაწუხებს და ეს შეიძლება იყოს ინტერვალური ტრენინგი, მაგალითად 10 წამი ვარჯიშობ, 5 წამი ვისვენებ, 20 წამი ვარჯიშობ, 10 წამი ვისვენებ და ასე შემდეგ. მათთვის, ვინც სახში ზის ტელევიზორთან და ეს არის მათი დროის ტარების თქვათ უმეტესი ნაწილი, გვახსოვდეს, რომ ყველა გადაცემას აქვს სარეკლამო ჭრილი. ამიტომ სარეკლამო ჭრილთან დაკავშირებით შეგვიძლია ავდგეთ და გავაკეთოთ ძალიან მარტივი ფიზიკური ვარჯიში. მათთვის, ვისაც არ შეუძლია რომ ეს იყოს ხტუნვითი აქტივობა მაგალითად, მაგრამ ის რომ ავაჩქარებთ სისხლის მიმოქცევას, ეს უკვე არის ძალიან კარგი. თუ ჩვენ ამასაც ვერ ვაკეთებთ და მაგალითად იძულებულები ვართ სამუშაო ადგილის გამო, რომ ერთ კონკრეტულ ადგილას ვიყოთ დაფიქსირებულები, მაშინ ჩვენ შეგვიძლია აი ეს ფეხის წვერებზე აწევა გავაკეთოთ დამშრალ მდგომარეობაში და ჩვენ ვიცით ამის შესახებ და რა თქმა უნდა შეგვიძლია ძალიან აქტიურად ვამოძრავოთ ხელები და სხეული. ეს არის საკმაოდ დიდი ჯგუფი კუნთების, რომელიც ასევე დაგვეხმარება, რომ სისხლის მიმოქცევა დღის განმავლობაში აჩქარდეს. ამიტომ არ ეძებოთ კონკრეტული დრო ვარჯიშისთვის, ივარჯიშეთ მაშინ, როდესაც ეს თქვენთვის ყველაზე უფრო ხელმისაწვდომია და როდესაც გამოგითავისუფლდეთ თუნდაც 1 წუთი. როგორ ახერხებთ ქირურგები ამას, განსაკუთრებით ძალიან დაკავებული სისხლძარღვთა ქირურგი? ჩვენს გვაქვს რამოდენიმე ხრიკი, ხო? ხრიკი გვაქვს, კი. ყოველ შემთხვევაში ჩვენს და ჩვენი კოლეგების განსაკუთრებით ხანგრძლივ ოპერაციაზე როცა ვდგებით ხოლმე, აუცილებლად გვაცვია ელასტიური ტრიკოტაჟი, ანუ სპეციალური გეტრები კიდურებზე, რათა
ჩვენ საოპერაციო მაგიდასთან შეზღუდული ვართ გარკვეულწილად სიბილს ხوار დავიწყოთ საოპერაციო შემოვიდა საოპერაციო მაგიდასთან ვცდილობთ აი თეამ რა მოძრაობებს გააკეთა კერძოდ ფეხის წვერებზე ხშირი აწევის მართლა აკეთებთ ამას რეალურად თვითონ ორგანიზმის ითხოვს ამას და არა მარტო ჩვენი სპეციალობის პედაგოგები იგივე რომელთაც ასევე დგომა უწევთ იგივე სტილისტები რომელთაც ასევე უწევთ დგომა ერთადილას ესენიც ასევე ამ რისკებთან არიან დაკავშირებული იმიტომ რომ ჩვენ გარკვეულწილად პრობლემას უქმნით ჩვენი ვენურ სისხლის მიმოქცევაში მე უნდა გაგამხილოთ საღამოობით დადიხართ ფეხით და საკმაოდ დიდ დროს ხარჯავთ ამისათვის და ეს გასათვალისწინებელია ყველა პროფესიის ადამიანისათვის ეს ამით ხო ამ რეკომენდაციას პრაქტიკულად ყველას ვაძლევთ განსაკუთრებით ვისაც ეს რეჟიმი აქვს დატვირთული ან ჯდომასთან ან დგომასთან დაკავშირებით თუ ექნება დრო დააბალანსონ ეს ჯდომა ან დგომა ამის გამო რა თქმა უნდა სამსახურს ვერ გამოიცვლიან მაგრამ დააბალანსონ თავიანთი აქტივობებით სამსახურიდან თავის პოდროს ჩვენ რომ გავახსენოთ მაყურებელს საძილე არტერიაზე ვსაუბრობდით სად არის ეს საძილე არტერია მე რომ არ ვაჩვენო უხერხულია ამ ბოკუჩავა იყო სტუმრად და მე ვაჩვენო საძილე არტერია წარმოიდგინეთ გადის აი ხედავთ აი წითელს პატარა არტერიას რომელიც გადის მოყვება კედლავის ძვლისებური კუნთი არის ესეთი კუნთი რომელიც ყველას კარგად ეტყობა კისერზე მის შიგნითა ზედაპირზე გადის საკმაოდ ღრმად ამიტომ ეს არის არტერია რომლის გამოკვლევას და იგივე ათეროსკლეროზული პროცესის განვითარების უკვე დასაწყისი სტადიაც კი ადვილად არის სანახავი იგივე დუპლექს სკანერებით ანუ ულტრაბგერითი კვლევით რომელსაც ეს კითხვა მინდოდა დამესვა ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვით ახლა ჩვენ ყოველთვის გვეშინია ხოლმე როდესაც საძილე არტერიაზე ალაპარაკი საზოგადოებაში არის განსაკუთრებული სიფრთხილე როგორ შეიძლება მიხვიდე ახლოს გამოკვლევა ჩაიტარო და ჩვეულებრივი ულტრაბგერიthi გამოკვლევა ამ შემთხვევაში გვაძლევს საშუალებას რომ შევაფასოთ რა მდგომარეობაშია ეს სისხლძარღვი და აქედან გამომდინარე გავაკეთოთ დასკვნა რამდენად კარგად მარაგდება თავის ტვინი სისხლი. ესეთი ტესტებიც არსებობს გავდომარი ჩვენ იგივე პაციენტებთან რომელთაც ვიცით წინასწარ რომ უკვე მათთან შეიძლება ჩვენ ვიფიქროთ უკვე ქირურგიულ ჩარევაზე წინასაოპერაციო ტესტიც კი კეთდება ანუ ხელოვნურად ხდება ამ საძილე არტერიის რომელიც არის შევიწროებული გადაკეტვა რათა შეფასდეს მეორე საძილე არტერია რამდენად ადეკვატურად აფასე გადაკეტვის მომენტში მეორე საძილე არტერია რამდენად ხდება ადეკვატურად მეორე იმავე ნახევარსფეროს რომელიც გადაკეტილია ამ შემთხვევაში ყვება კონტრალატერალური ან საპირისპირო მხრიდან ეს გარკვეული კრიტერიუმიც არის ჩვენთვის იმისთვის რომ ინტრაოპერაციულად თქვენ როცა გადაწყვეტილება ხდება პაციენტის საჭიროების ჩარევას მოხდეს თავის ტვინის დაცვა საჭიროებს თუ რა თავის ტვინის დაცვას რომელიც სხვადასხვა მეთოდები არსებობს მათ შორის დროებითი შუნტის გამოყენება მათ შორის ჰიპოთერმია მათ შორის მედიკამენტოზური დაცვა და ასე შემდეგ ამიტომ კვლევის დროს მოეშინიათ პაციენტებს თუ იქ აღმოჩენილია თვითონ მკვლევარი თუ ხედავს რომ არის მაღალი ხარისხის სტენოზი ის ისე ჩაატარებს იმ გამოკვლევას რომ კვლევის პროცესში არავითარ გართულებაზე ლაპარაკი არ იქნება. ჩვენ ერთი პრობლემა აუცილებლად უნდა წამოვწიოთ, რომელიც მაყურებელს ძალიან აინტერესებს. ეს არის აორტის ანევრიზმა და განსაკუთრებით ბევრი კითხვა იყო მუცლის აორტასთან დაკავშირებით. ჩვენ ესეც უნდა განვარტოთ, თუ ჩვენ ლაპარაკობთ, რომ აორტა არის ის დიდი სისხლძარღვი, რომელიც გულიდან გამოდის, რატომ ლაპარაკობთ მუცლის აორტაზე, რას ნიშნავს ეს და რატომ არის ამდენი კითხვა სწორედ აორტის ანევრიზმასთან დაკავშირებით. თვითონ ათეროსკლეროზის გამოვლინება გარდა იმისა, რაც ჩვენ ქონდა ლაპარაკი, რომ ათეროსკლეროზი ავიწროებს სისხლს, შეიძლება გადახუროს და გამოიწვიოს ორგანოში ეგრეთ წოდებული ისემია. ათეროსკლეროზის ერთ-ერთი გამოვლინება არის ის დაავადება, რომელსაც თქვენ ბრძანეთ. ანუ ეს არის ანევრიზმა. კერძოდ ათეროსკლეროზით და სხვადასხვა პროცესით დაზიანებული სისხლის შიგნითა გარსში ხდება ამ შიგნითა გარსის აშრევება, ამ სისხლის ნაკადით მუდმივად. ეს პროცესი ათეროსკლეროზული ფოლაკის განვითარება განაპირობებს იმას, რომ გაშრევებულ ინტიმალურ შრეში ხდება სისხლის ნაკადის შევსება, რაც საბოლოო ჯამში ანუ ამ მომფენშრეში. ამ მომფენშრეში რაც საბოლოო ჯამში იწვევს სისხლის სანათურის გადიდებას. და ესეთი ბურთივით წარმონაქმნის გაჩენას, რომლის კედლის სისქე იმაზე რა თქმა უნდა ნაკლებია, ვიდრე ჩვეულებრივი არტერიის სისქე, ამიტომ გარკვეული კრიტერიუმების გათვალისწინებით ანალიზმა თუ გარკვეულ ზომას აღწევს და ეს არის გაიდლაინით არსებული კრიტერიუმი, ყოველთვის უნდა იყოს გარკვეულ ჩარევაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ამ თხელი კედლის პირობებში და პრაქტიკულად თითქმის ყოველთვის ამ ანევრიზმის ახლავს ხოლმე კედლისმიერი თრომბების არსებობა. თუ ამ თრომბების სისქეც კი ნაკლებია, ამ შემთხვევაში გასკდომის ალბათობა ანევრიზმის არის საკმაოდ მაღალი. ეს შეიძლება იყოს ფატალური. გასაკურველი შეიძლება იყოს ფატალური, იმიტომ რომ მუცლის აორტის ანევრიზმაზე როცა გვაქვს ლაპარაკი და მუცლის აორტის ანევრიზმა ეს არის ინფრარენალურ ნაწილში ძირითადად 85-90% მუცლის აორტის ანევრიზმის არტერიების ქვემოთ.
ეს იმდენად დიდ სივრცეში სკდება, ანუ ეს არის რეტროპერიტონიალური, ანუ მუცლის უკანა კედელი, ხო? უკანა კედლის უკანა ხერხემალთან არსებული სივრცე იმდენად დიდია, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის სისხლი შეიძლება დაიტიოს ამან, მაგრამ აი თუ ეს სისხლის დენა გაგრძელდა და ორგანიზმისთვის შეუთავსებელ დანაკარგს მიაღწია, შეიძლება ეს სისხლის ნაკადი გარკვეული მუცლის ხუშის გამოვიდეს და შეიძლება ფატალურად. ამიტომ პაციენტმა ყოველთვის ესეა მიღებული. ეს არის ანევრიზმა, რომელიც ვითარდება ათეროსკლეროზის ფონზე. ძალიან მცირე პროცენტი არის ეგრეთ წოდებული ანთებითი ანევრიზმები, რომლებიც შეიძლება სხვა დაავადების გამო იყოს განვითარებული, იგივე არასპეციფიური რაღაც სხვადასხვა დაავადებების გამო გამოწვეული და კედლის სხვანაირი დაზიანებით. ისინი უფრო მწვავე და უფრო ცუდად მიმდინარეობს, შეიძლება მიხორცებულიც იყოს სხვადასხვა ორგანოებთან, განსაკუთრებით ნაწლავებთან და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რაც შეეხება ანევრიზმას, რომელზეც ქონდა ლაპარაკი ჩვენ, სკრინინგით ესე არის ცნობილი, რომ 60 წლის ასაკის ზემოთ პრაქტიკულად ყველა პაციენტი წელიწადში ერთხელ ან წელიწადში ორჯერ მაინც უნდა იტარებდეს ულტრაფიოლეტით გამოკვლევას უკვე მუცლის აორტის და მისი კედლების, რათა იქნეს ყოველ შემთხვევაში უარყოფილი ანევრიზმის დიაგნოზი. ახლა რაც თქვენ ბრძანეთ, მე აუცილებლად უნდა დავსვათ ამატებითი კითხვა. ანუ თქვენ ახლა გვეუბნებით, რომ მუცლის აორტის ანევრიზმის აღმოჩენა თავისუფლად შეგვიძლია ეკოსკოპიურად. თავისუფლად შეიძლება და იმიტომ მოიმატა ამ პაციენტების დიაგნოსტირებამ, რომ ეს არ არის საჭირო აუცილებლად სისხლძარღვთა სპეციალისტის კვლევის ჩატარება. ჩვეულებრივი რადიოლოგები, ჩვენი კოლეგები, რომლებიც პრაქტიკულად ყოველდღიურად უწევთ პაციენტთან შეხება და ატარებენ ულტრაფიოლეტით გამოკვლევას მუცლის სხვადასხვა ორგანოების, ყოველთვის ნახულობენ პრაქტიკულად ანევრიზმას, როგორც კი ნახავენ ანევრიზმას, ისინი მაშინ აგზავნიან პაციენტებს. თუმცა ჩვენ გვაქვს გარკვეული კრიტერიუმები და ეს კრიტერიუმები პირდაპირ უნდა გითხრათ. ახლა შეიძლება პაციენტები გვისმენ, რომელთაც აქვთ უკვე დადგენილი ანევრიზმები. ქალბატონებში ეს ანევრიზმები ცოტა უფრო აგრესიულად მიდიან, ვიდრე მამაკაცებში და დღესდღეობით არსებული ასეთ საერთაშორისო გაიდლაინები და პროტოკოლებით მიღებულია, რომ 55 მმ-ზე მეტი ზომის დიამეტრის ანევრიზმა საჭიროებს კორექციას. კორექციის სხვადასხვა ტიპები არსებობს, ამაზე მე გვექნება თუ საუბარი, ან ენდოვასკულარული ან ღია წესით. ქალბატონებში ეს დიამეტრი ცოტა უფრო პატარა, ეს არის 50 მმ. თუ აღმოჩენილი აქვს პაციენტს და დიამეტრი თქვათ არის პატარა, თქვათ 38-40 მმ, ჩვენ პაციენტებს ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ ნორმალური არტერიული წნევის ციფრების კონტროლის ქვეშ ჩვეულებრივი ცხოვრებით იცხოვრონ, ძლიერ ფიზიკურ დატვირთვას მოერიდონ, მაგრამ გარკვეული პერიოდულად აკონტროლონ ეკოსკოპიური კვლევით დიამეტრი. თუ ეს შემთხვევით არის აღმოჩენილი ანევრიზმა და თუ დაკვირვების პროცესში ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ანევრიზმა არ იცვლება დიამეტრი მისი, ესე იგი ეს არის მისთვის ეს ზომა, ეს არ საჭიროებს კორექციას, მაგრამ კონტროლის ქვეშ უნდა იყოს. მაგრამ თუ 1 წლის განმავლობაში ჩვენ ნახავთ, რომ ანევრიზმის დიამეტრი მატულობს 1 სანტიმეტრით, ან ნახევარი წლის განმავლობაში მატულობს 7 მმ-ით, ეს უკვე არის იმის კრიტერიუმი, რომ ანევრიზმა არის მზარდი და აქ უნდა ვიფიქროთ უკვე ქირურგიულ კორექციაზე, რომ თავიდან ავიცილოთ მისი ფატალური გამოვლინება გასკვნო. ჩვენ ახლა გვაქვს კიდევ ერთი ბლოკი, სადაც კარგად ნაცნობ ინფორმაციას შევახსენებთ მაყურებელს. დღეს ჩვენ გვაქვს ერთგვარი თავმოყრა ინფორმაციის, რომელიც სისხლძარღვებს უკავშირდება და ჩვენ პასუხობთ თქვენს კითხვებს. ნახოთ ჩვენი ერთ-ერთი ვიქტორინა და გავიხსენოთ, როგორ უნდა მოუგვაროთ ტერფს შაქრიანი დიაბეტის შემთხვევაში. ტერფის მოვლა შაქრიანი დიაბეტის დროს 20 მარტივი ნაბიჯი. შეამოწმეთ თქვენი ტერფები ყოველდღიურად. არის თუ არა დაზიანება, განსაკუთრებით თითებს შორის. გამოიყენეთ სარკე, რომ კარგად დაათვალიეროთ ტერფის საყრდენი ზედაპირი და ქუსლი. თუ თქვენ არ შეგიძლიათ შემოწმება, დახმარებას თხოვეთ ოჯახის წევრს ან მეგობარს. ატარეთ ფეხზე მომდგარი წინდები. ჩაცმამდე შეამოწმეთ ფეხსაცმელი. ხომ არ არის მასში უცხო სხეული. გაითვალისწინეთ ფეხსაცმელში თითების მდებარეობა. დაუშვებელია ძალიან მჭიდრო ან ზედმეტად თავისუფალი ფეხსაცმელი. სპორტული ან მარტივად გამოსაყენებელი ტყავის ფეხსაცმელი საუკეთესო არჩევანია. სიცივეში აუცილებლად გაითვალისწინეთ წინდის სისქე და ტერფის მდებარეობა ფეხსაცმელში. არ ატაროთ ერთი და იგივე ფეხსაცმელი 6 საათზე მეტხანს. თუ ფეხში მგრძნობელობა დაკარგეთ, არასოდეს იაროთ ფეხში შორმა. ფეხების გასათბობად გამოიყენეთ მხოლოდ თბილი წინდები და არასოდეს გამოიყენოთ სათბურა, გასათბობი ბალიში ან ბოთლი ცხელი წყლით. თუ ფეხსაცმელში წყალმა შეაღწია, არ იაროთ სველი ფეხებით. არ გამოიყენოთ ქიმიური საშუალებები კოჟრების მოსაშორებლად. დაუშვებელია კოჟრების, გასქელებული კანის ან ჩაზრდილი ფრჩხილის თვითნებურად მოგეთა. ფეხები დაიბანეთ ყოველდღიურად და კარგად გაიმშრალეთ, განსაკუთრებით თითებს შორის. დაბანამდე შეამოწმეთ წყლის ტემპერატურა და არასოდეს გამოიყენოთ ცხელი წყალი. კანის სიმშრალის თავიდან ასაცილებლად გამოიყენეთ დამატენიანებელი, მაგრამ არა თითებს შორის.
თუ ტერფის შეშუპებული, შეწითლებული ან მტკივნეულია, დაუყოვნებლივ მიმართეთ ექიმს. არ მოწიოთ. რეგულარულად გაიარეთ კონსულტაცია ექიმთან. ისწავლეთ და აკონტროლეთ დიაბეტი. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიეთ ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. კვების ზონით ვაგრძელებთ და როგორც ბატონმა მამუკამ ბრძანა, ძალიან მნიშვნელოვანია სისხლძარღვის ჯანმრთელობისათვის გავითვალისწინოთ რა ნივთიერებებს ვაწვდით საკვების სახით. მე მინდა გაგახსენოთ, რომ სისხლძარღვის მდგომარეობა ბევრად არის დამოკიდებული სისხლის რეოლოგიურ ანუ როგორ მდგომარეობაშია სისხლი. აი სისხლის გათხიერებაზე, გასქელებაზე ვსაუბრობთ ხოლმე, იმიტომ რომ ასეთ მდგომარეობაში სისხლმა, მაგალითად გასქელების შემთხვევაში, ძალიან ბევრი თავსატეხი შეიძლება შეგვიქმნას სისხლძარღვოვან პრობლემებთან დაკავშირებით. ამიტომ ყველა ის პაციენტი, ვისაც აქვს მაგალითად სისხლის შედედების საწინააღმდეგო მკურნალობა დანიშნული, გულის უკმარისობის ან რაიმე სხვა მიზეზით, რომელსაც ჭირდება K ვიტამინის კონტროლი. ვახსენებ, რომ არ არის აუცილებელი რადიკალურად ამოვიღოთ ყველა მწვანე ბოსტნეული რაციონი და მხოლოდ იმიტომ, რომ K ვიტამინი შეიცავს. უბრალოდ შევთანხმდეთ, რომ თქვენ გჭირდებათ სტაბილური ულუფა ყოველდღიურად იმისათვის, რომ ექიმს გაუადვილდეს დოზის პრეპარატის დოზის კონტროლი. შესაბამისად, გაკონტროლებული დოზა პრეპარატისა ნიშნავს იმას, რომ თქვენ პრაქტიკულად ერთსა და იმავე დონეზე მართავთ თრომბოზის რისკს, ან თრომბის წარმოქმნის რისკს და შესაბამისად სტაბილურად არის დაცული სისხლძარღვით. წყალთან დაკავშირებით უკვე ვისაუბრეთ და მე კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს, რომ თუნდაც ფეხების შეშუპება გქონდეს, ეს არ არის იმის არგუმენტი, სასარგებლო, უბრალოდ არგუმენტი იმის სასარგებლოდ, რომ წყალი აღარ დავლიოთ. წყალი ყველა შემთხვევაში უნდა დავლიოთ, მაგრამ უნდა გავერკვიოთ შეშუპების მიზეზში და ვმართოთ სითხის ბალანსი ისე, რომ მიღებული და დაკარგული სითხის რაოდენობა იყოს ურთიერთადეკვატური. მე განსაკუთრებული ყურადღება მინდა გავამახვილო კალციუმის და D ვიტამინის გამოყენებასთან დაკავშირებით სისხლძარღვებთან მიმართებაში. უკანასკნელი კვლევების მიხედვით დასტურდება ის, რაზედაც ჩვენ წლების მანძილზე ვსაუბრობთ და მე შემიძლია სიამაყით ვთქვა, რომ ზუსტად ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ წლების მანძილზე. ამერიკის კარდიოლოგთა ასოციაციის გადაწყვეტილებით ძალიან მკაცრად განისაზღვრა კალციუმის დოზა იმისათვის, რომ სისხლძარღვი იყოს დაცული. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც არტერიების მდგომარეობა შეფასდა ძალიან ბევრ პაციენტში და ამასთან დაკავშირებით გაზრდილი გულსისხლძარღვთა პათოლოგიების რისკი, მკაცრად შემუშავდა რეკომენდაცია კალციუმის დამატების შემთხვევაში დოზის კონტროლთან კავშირში. ანუ კერძოდ, თუ ჩვენ ვლაპარაკობთ საკვებით მიღებულ კალციუმზე, აუცილებლად უნდა გვახსოვდეს, რომ კალციუმის წყარო არის არა მარტო ძის ნაწარმი, არამედ ყველა სეზონური პროდუქტი, მაგალითად მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ მწვანელობიო, რომელიც ახლა სეზონური პროდუქტია, ახალი კომბოსტო, ახალი ბოსტნეული, ყველა მათგანი შეიცავს კალციუმს. კალციუმის წყარო გახლავთ ხორბლეულიც, პარკოსნებიც და ასე შემდეგ, სხვადასხვა სახის ხილი. ამავე დროს ასეთი ტიპის წყაროები კალციუმის უზრუნველყოფს დაბალანსებულ მდგომარეობას ჩვენს ორგანიზმში, რომელს ჩავთავთ ძვალში, რომელს ჩავთავთ კბილში და ასე შემდეგ. კალციუმის რაოდენობის ნორმატიული რეკომენდაცია არის შემდეგი: რეკომენდებული დიეტური რაოდენობა 11-დან 50 წლამდე ასაკისათვის, უკაცრავად 11-დან 19 წლამდე ასაკისათვის მიზანშეწონილია ეგრეთ წოდებული 1300 მილიგრამიანი ზღვარი. ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით 4 ჭიქა და ცოტა მეტი რძე. პირობითად, რასაკვირველია, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ რძეს ვსვავთ. ჩვენ ვიღებთ მის ადეკვატურ რაოდენობას კალციუმში. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ 19 წლიდან 50 წლამდე, ამ შემთხვევაში რაოდენობა განისაზღვრება 1000 მილიგრამით საშუალოდ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ 3 ჭიქა და ცოტა მეტი რძე გვაქვს ნაგულისხმევი. ხოლო 50 წლის შემდეგ 1200 მილიგრამი კალციუმის რაოდენობა შეესაბამება 4 ჭიქა რძეს, მაგრამ თუ მენოპაუზაში მყოფ ქალბატონს აქვს გარკვეული რისკები კალციუმის სვლასთან დაკავშირებით, მაგალითად ძვლების დემინერალიზაცია ან ოსტეოპოროზის გაზრდილ რისკთან დაკავშირებით, მაშინ მოხმარებული რაოდენობა შეიძლება 1500-მდეც გავზარდოთ. მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ D ვიტამინის დამატებაზე, სულ რამდენიმე კვირის წინ ასევე გამოქვეყნდა
დასკვნა იმის შესახებ, რომ D ვიტამინის ხელოვნური დამატება სახიფათოა ჩვენი გულსისხლძარღვთა სისტემისათვის, თუ ოპტიმალური რაოდენობა არა მარტო ძლოვანი სისტემის, არამედ მაგალითად არტერიული წნევის მართვაში გვეხმარება, ჭარბი რაოდენობით D ვიტამინის შემთხვევაში გულსისხლძარღვთა სისტემა სხვა სისტემებთან ერთად გამოდის წყობრიდან. ამიტომ ნუ ეცდებით თვითნებურად მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მაგალითად ასაკიდან გამომდინარე გჭირდებათ კალციუმი ან D ვიტამინი თქვენი ვარაუდით, ან ბავშვს ჭირდება კალცი და D ვიტამინი. არ დაიწყოთ თევზის ქონის და რძის უბრალოდ ამ შემთხვევაში ხელოვნურად ქიმიურად მომზადებული კალციუმის ფხვნილების დამატება, იმიტომ რომ მაგალითად ეს ზრდაში დაეხმარება, ან ეს გარკვეულ პრობლემებს მოუხსნის ბავშვს. რაც შეეხება სისხლძარღვებთან დაკავშირებით, მე უნდა ვისარგებლო შემთხვევით, თქვა რომ ჩვენი საყვარელი კომბინაცია მარილი და შაქარი, რომელიც წითელ ზონაში ხვდება ხოლმე, ამ შემთხვევაშიც უნდა დავტოვოთ წითელ ზონაში, ალკოჰოლთან დაკავშირებით როგორ ვართ და არტერიებზე. სიფრთხილის ზონაში რომ გადმოვანაცვლოთ, როგორ უყურებთ ამ იდეას? არტერიების შემთხვევაში, ალკოჰოლი სიფრთხილით. და ჩვენ უნდა რამდენიმე კითხვას უპასუხოთ თეა. გვაქვს შეკითხვა, ანუ სახში წოლისას დამიფიქსირდა რამოდენიმეჯერ თითების კრუნჩხვა. ფეხი დავდგია ტაკზე, შევეცადე მსუბუქი მასაჟი, მაგრამ ვერაფრით ვერ მოახერხე ამ ტკივილის მოხსნა. დაახლოებით 10-15 წუთი გაგრძელდა და შემდეგი ეპიზოდი უკვე სიარულის დროს ქუჩაში მოხდა. აინტერესებს ჩვენს Facebook მომხმარებელს, ეს არის სისხლძარღვოვანი პრობლემა თუ შეიძლება რაიმე სხვა მიზეზიც იყოს? მადლობ ჩეკისისთვის. შეიძლება რამოდენიმე მიზეზით იყოს გაპირობული ესეთი კრუნჩხები, ყველაზე უფრო ხშირი მიზეზი ამის არის ხერხემლის პრობლემები. თუ სისხლძარღვოვან პრობლემაზეა ლაპარაკი, უნდა იყოს ქრონიკული ვენური დაავადების საკმაოდ შორსასრული ფორმა და მესამე ჯგუფი ეს არის პაციენტები, რომელთაც ეს ელექტროლიტული ბალანსი აქვს დარღვეული, რომელზეც თქვენ გქონდათ საუბარი, თუ კალიუმის და კალციუმის ან მაგნიუმის დეფიციტია ორგანიზმში, მასაც შეეძლო გამოიწვია. ამიტომ პრაქტიკულად ერთ-ერთი რჩევა შემიძლია ქალბატონს ან თქვენ მას რესპონდენტს მივცეთ, რომ ჯობია ექიმს მიაკითხოს და ექიმი მიცემს სწორ მიმართულებას ამ კვლევებში, ამ სამ მიმართულებიდან, რომელზეც მივცემთ პრიორიტეტს. დიახ, ჩვენ ახლა სიახლის ბლოკი გვაქვს და შემდეგ დავბრუნდებით იმისათვის, რომ შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა. რა უპირატესობები აქვს ვეგანურ კვებას? მცენარეული საკვების სარგებლობის შესახებ რეკომენდაციას ნუტრიციოლოგი ჯენ მილერი აქვეყნებს. როგორც ნუტრიციოლოგი ამბობს, ვეგანურ კვებას შეუძლია გააუმჯობესოს ფიზიკური აქტივობა. მცენარეული საკვები ენერგიის საუკეთესო წყაროა. ცხიმის დაბალი შემცველობის მცენარეული საკვები გამოსავალია ასევე მათთვის, ვისაც ხშირად აწუხებთ თავის ტკივილი. ტკივილების შემცირებასთან ერთად მცენარეული საკვები აწესრიგებს ნივთიერებათა ცვლის პროცესს და სისხლში ქოლესტერინის დონეს. ჯენ მილერის განცხადებით, ვეგანური კვება გავლენას ახდენს განწყობაზეც. მეცნიერულად დამტკიცებულია, რომ მცენარეული საკვები ორგანიზმს სტრესებთან გამკლავებაში ეხმარება. განწყობასთან ერთად, როგორც ნუტრიციოლოგი ამბობს, მცენარეული საკვები აბალანსებს ჰორმონალურ ცვლილებებს ორგანიზმში და აუმჯობესებს კანს. და ბოლოს, ვეგანები ნაკლებად არიან მიდრეკილნი სიმსუქნისკენ. დაბალი სხეულის მასის ინდექსი კი სხვადასხვა დაავადებების თავიდან არიდების საუკეთესო საშუალებაა. მათ შორის შეიძლება იყოს ინსულტის, ართრიტებისა და კიბოს პრევენცია. ნებისმიერი კვების მოდელის შერჩევა სპეციალისტთან ერთად უნდა მოხდეს. ჩვენ და შევაჯამოთ დღევანდელი საუბარი და მოვასწრებთ ერთ კითხვაზე პასუხს კიდევ. ანუ მთავარი არტერიების ჯანმრთელობასთან დაკავშირებით რა უნდა უთხრათ მაყურებელს? მთავარი არტერიები არ უნდა დავიწყოთ, რომ არტერიების პათოლოგია არსებობს. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ზაფხულია და მეტი პრიორიტეტი ენიჭება თვითონ გამოვლინების სახითაც ვენურ პათოლოგიას, არტერიები არის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ ვაცნობთ მაყურებელს, რომ ყველა ორგანოს კვებას თავისი არტერია. განსაკუთრებით სასიცოცხლო ორგანოები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის გული, ეს არის თავის ტვინი, ეს არის შინაგანი ორგანოები, მათ შორის თირკმელი, ღვიძლი და ასევე ზემო და ქვემო კიდურები. და ანუ ხა პაციენტები რითაც მოდიან ძირითადად ეს არის ქვემო კიდურების სხვადასხვა მაულიტირებელი დაავადება, თუმცა კიდევ ერთხელ მიმოვიხილავ ამ პაციენტებთან ყველასთან ამოწმებს სასიცოცხლო ორგანოების სიზღობს. ძალიან ხშირია, როდესაც არტერიული პათოლოგია არის რამოდენიმე სისტემაში ერთდროულად. გულის კუნთის კვებავს სიზღობში, თავის ტვინის კვებავს სიზღობში, ქვემო კიდურების არტერიებში. ამიტომ ეს პაციენტები როგორც წესი არიან ქრონიკული პაციენტები. ძალიან ხშირია, როდესაც პაციენტს იგივე მუცლის აორტის ანევრიზმით ჩვენ აღმოუჩენთ ხოლმე თავის ტვინის კვებავს სიზღობის
მასტენოზირებულ დაზიანებას. ანუ იზოლირებული არ არის ეს პრობლემა. ასაკურველი არ არის, ამიტომ ეს პაციენტები როგორც წესი ყველა სისტემის გამოკვლევას საჭიროებენ. ძალიან ხშირად ყოფილა შემთხვევები, როდესაც მუცლის აორტის ანევრიზმის გამო საოპერაციო პაციენტს პირველადად ჩვენ გავუკეთეთ საძილე არტერიაზე ჩაღება. ასევე ყოფილა, როდესაც გულის კუნძზე, თქვათ, როდესაც კარდიოქირურგები გეგმავდნენ გულის კუნთის მკვლევავი არტერიების აღდგენას აორტო კოლონოშუნტირებას, ჩვენ ან ერთობლივად, ან წინა საოპერაციო პერიოდში გავიკეთებია საძილე არტერიის იგივე რეკონსტრუქცია, რათა ოპერაციის დროს ჰემოდინამიკურ დარღვევებს არ განაპირობებინა თავისთავად ინსულტის განვითარება. ამიტომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი პრობლემაა, რომ არ უნდა მივცეთ, რა თქმა უნდა, დავიწყებას, ამიტომ გარდა იმისა, რომ ჩვენ სისხლძარღვთა ქირურგები დაკავებული ვართ ვენების პათოლოგიით, რომელიც ვიზუალურად უფრო ჩანს და ქალბატონებისთვის უფრო, ასე ვთქვათ, ესთეტიურად მნიშვნელოვანია, არ უნდა დავიწყოთ არტერიული სისტემას, რომლის სტატისტიკური მონაცემები საქართველოში დაახლოებით ესე გვაქვს, რომ 10 მამაკას თუ შეიძლება დაუზიანდეს პერიფერული სისხლძარღვები, ერთ ქალბატონს უზიანდება. ამიტომ კითხვების სიხშირეც მეტყველებდა იმაზე, რომ ქალბატონებისგან ძირითადად კითხვები მოპატოლოგიასთან. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ამოვწურეთ ჩვენთვის განკუთვნილი დრო. მაყურებელს შევახსენებ დღეს თქვენი თხოვნით ძალიან ბევრ კითხვას უპასუხეთ არტერიებთან დაკავშირებით, ზოგიერთ პათოლოგიაზე გავამახვილეთ ყურადღება და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ სისხლძარღვთა ქირურგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი მამუკა ბოკუჩავა. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ და ანესთეზიის შესახებ ვისაუბრებთ, ანუ ტკივილის დაყუჩებაზე. ნახვამდის დღესდღეობას გისურვებთ.